გადააგორე მიდი კვერცხი. ო, დამაცადი. განათლოსო თქვი. განათლოს. ვინ განათლოს? კოტე პაპა უნდა განათლოს ღმერთმა. და როგორ ანათლებს? ესე გრამდეს ლაპარაკობს, ამდენს. სალაპარაკო ხალხი წამოსული. ან ესე გახსენე გვენაშენ. გუნოს კი გავხდი, მაგრამ რა ვჭამო? ხაჭაპური დამწვარია. ეს კატეტები კიდე ვინ გაახვია სალფეთში, ზოგადად აქ მიკრული. აგერ ქათმის ხორცი შეჭამე. არა, მაგას ვერ შევჭამ, კანი აქ. ახლა ჭამდა იყამე ეგრე. პრეტენზების ადგილია გასაფლავზე. ამათ ბალახად ყოლა გამიწაჭიროწებნან. კარგი გაჭერდი ახლა კაცო იღურება ხალხი. მომეცი ერთი ღვინო, მოვიგონო მე, წამა ჩემი იყო დიდებული ადამიანი რა. გაგანათლოს კოტე გიორგევიჩი. რა არის კაცო ეს? შინდის წვენი აქ წამოღებული. და ჩემი სიკოძენე, ეს ვერაფერს ახალს მომკო, აღარ უყურები თვალდანა. პერსამაინც აღარ უნდა მეცნო. ვისებ კი უყარდა ახლა ცხოვრებულს შინდის წვენი. ანასტასია გადააგორე მიდი შენ კვერცხი ახლა. ოღონდ წასვლამდე ესენი წამოკრიფეთ, სულ იმიტომ იქით გობახიძებს უნდა გადავაგორო კვერცხები და მეტი აღარ მაქვს შეღებილი. აქ ეს საფლავი ხო არ იყო ხოლმე? ბაიმე, შარშან დაიღუპა ვალერი, ის საცუდავად მოკვდა. საცუდავად როგორ მოკვდა? რა ვიცი, ნაკვეთში მუშაობდნენ თურმე და კომბაინით, კომბაინის მან ჩაიდრია. ახლა მართლა აღარ მინდა კატრიტი. ბებო, სანთლები და გავიწყდა. კედა შენ მოგიკდეს თავენსია. როდეს წამიყვალ კოტია კეთნა, როდეს წამიყო. გოგოიბო, ისმის ჩემი ხმა? აუ ძალიან ჭედავს სოფელში ინტერნეტი. ისმის ხო და იცი ჩემს კარტოფილს რეთლი. აუ ანასტასია, როდის ჩამოხვალ? შენ გარეშე ვერ ვერთობით საერთოდ ჩვენ. ჩამოვალ ხო ამ დღეებში, მაგრამ აქ ძალიან სიწყნერია და მე მგონი მართლა დავისვენი. აუ მე ზღვაზე მინდა წასვლა, მაგრამ ჩემ ჯერ გამოცდის შედეგებს დაველოდეთ. აუ ზღვა ძალიან კაია მართლა. თეკლა შენ წიგნს კითხულობ? კაი რა თქო ვერ ხედავ რომ კითხულობს. პროსტა უგუღმა უჭირავს. აუ კაი თხო არ კითხულობ. და ამ ბოლო დროს მარტო ნოვატორზე ვფიქრობ. გუში მაგაცა ეძი ისეთები წავიკითხავ, ეხლა დაჭყეტილი მაქვს თვალების სიხარულისგან. აუ შეკიდე თუ ეგრე ძალიან გიდა მიდი მაგ ნოვატორში და დააყენე საშველი. აბა ეროვნულებზე რო გიწერია გპ-ის საინჟინრო მაგით აპირებ ცხოვრებას. მართლაც გეუბნებათ ეგ მიდი და ისწავლე გრაფიკული დიზაინი რო ამბობდი. ინგლისურსაც უკეთესად ისწავლე მაგ ერთ წელში. აუ მაშინ შენ რო ჩამოხვალ ანასტასია ორივენი ამოხვა და დაებაზრებით დედად ჩემს რომ ნოვატორში მივიდე. კაი ახლა შენ მოყევი რა, სოფლის საქმეს არ აკეთებ? აუ ძრო ხარ მოწველე. მიხადევები გოგო რა ძრო ხარ მოუწველი, იქ ღამაგლია. ანასტასია მოვიდა საღამო და წამოდი ახლა ბოსელში. ვისე მოეწონე გუშინ მაგ ძრო ხარ ისევ შენ უნდა მოწველო. აუ ვიხევი. აუ წავედი ძალიან ჭედავს ინტერნეტი. უყურე ვერ მოვკალი რა. რა კოღოა კაცო ამისთანა? აუ მაგ კოღო მიკბინა სამგან. მე კაიაო მარიკო, გემრიელის სისხლი გქონია. ხო ნენელა გაცლიან სისხლს და მთავარ კოღოსთან მიაქვთ. თავარი კოღო რომელია? თავარი კოღო სულ ბოლოს კბენს და კვდები. გაჩერდი გოგო, ნუ აგიჟებ ერთი ამბავ, შენი ჭირიმე რა. შენ გერ გაღვიძებს მე კაცო ყოველღამება, ხან ნიანგებიესის ბრება და ხან თვალებ დაჭყეტილი დამრიგებელი. მაშინ ერთი აბა მარიკო სად გიკბინა? ერთი ნაკბენი ხელზე მაქვს, ერთი ფეხზე, ერთი კისერზე და ერთი ტრაკზე. დედა მან რაღა უნდოდა კაცო. იმდენი ხანი იყო წეგან ტუალეტში თვითონ დაღლილმა უნიტაზმა რო არ უკბინე ეგ მიგვირს. დედა რამ წარეთი კბინებიან, რაღაც ახალი ჯიშის კოღოებია მე მგონი შემოსული, ჰიბრიდები. ეგ კოღოები კი რა ტოიოტა პრიუსებია ინგა. აუ მეც მიკბინა მე მგონი. იქ. დღეს ჩემი დაქალები მოდიან და ცივიყავები გჭირდება ძალიან გთხოვ. გაგიკეთებთ ხო, გაგიკეთებთ. თან ხო იცი უბრალო არ ვიცი მე, ჩემებურს გავაკეთებ ნაყინით. თეკ მოვედით, ლიფტს რა ჭირს? გოგო გაფუჭებულია, გუში მე და ჩემი შეყვარებულია მოვდიოდით და ზუსტად კარებიდან რომ გამოვედით, მაშინ გაფუჭდა. ანუ ლიფტში ყველა იმ შეყვარებულთან იყავი, ვინც კი ყოლია. მაშინ გაფუჭებული იქნება. ვერ გაუძლებდა დროსები. მოვბრძანდით გოგოებო, მოკლედ ამაც ვიოკა თქვენმა დაქალმა ყავები გაგვიკეთე გოგოები მოდიანო და აი, ჩემი ცივი ყავები ნაყენით. დასხედით აბა და მითხარით ერთი რა საქმე გაქვთ ასეთი, რა ხდება?
მოკლედ ნუნუკა დეიტა თეკლას ძალიან უნდა რომ ნოვატორში მივიდეს. აკადემია რომელშიც პროგრამირებას და გრაფიკულ დიზაინს ასწავლიან და თეკლას უნდა მაგრაფიკული დიზაინის სწავლა. კი, მაგრამ უნივერსიტეტი გოგოებო, ამდენი ხანი რისთვის ემზადებოდა ტყუილა? აუ, კაით რა, რას ემზადებოდა ნახევარი გაკვეთილები გაჩუნდი გოგო. იმიტომ ამბობ ნუნუკა დეიტა რომ არ ამგონია ქართულის 16 ქულით დიდი შანსები გქონდეს. აი მე ქულა აღარ გამახსენოთ რა ლამის თავი მოგჭრა. ისე ეს დიზაინები სულ მოწონდა ამას. აი მე ერთხელ დრუმსიკი გადაჭრა თავისი და თავზე დაიფარა ქუდი გაფაკეთეო იწახდა. აუ დემივიდეთ რა ნოვატორში, მან გრაფიკულ დიზაინსაც ვისწავლე, ინგლისურსაც და გასაუბრებებითაც იდეალურად მომამზადებენ. წავიდეთ ხო, წავიდეთ. ხა რაღაცასი აქებთ და მოგწონს, მივიდეთ მან და გავიგოთ ყველაფერი. ოღონდ შერამე ისწავლე და ძალიან კარგი, ხო და ჩვენ გვიმარჯვე სამცი ვიყავით. აუ თქ გარე ძალიან ცოტა და შემთხვევით გადაჭრილი დრუნციკი ხო არ გაქვს. სახლამდე რომ დავიფარო. ომარიკო ამ გვერდზე თუ შეგეშალოს დაწერა. ჩათვალე რომ მკვდარი ხარ რა. კაი, აღარ შემეშლება. რა დავაწერო თავზე, რომელი თვეა ეხლა? ოქტომბერია. დააწერე ხო, საშინაო დავალება. შეხედე რა დააწერა. ოქტომბერს მოგწენ მე შენ. ოქტომბერი. რა გინდა თვითონ მასწავლებელმა გითხრა რომ ესე დააწერეთო. არა, ოღონდ თავი გაიმართოს და რეებს ამბობს, გესმის? არაფერი არ მისმის ეხლა, ფლიპმენს თამაშობ. Samsung-ის საიტზე ჩაიშვა ახალი თამაში და მაგას ყომარო ფური საათია. გათამაშებაც იქნება მალეო ასე ამბობენ. ო, შენ იფრინე მან ვირტუალურ სამყაროში, აგერ შენ მაძმამ წერა კითხვა არ იცის. დამიწერა ოქტომბერი. მიყური ახლა ამოხია ეგვერდიც. დამიტოვა 4 ფურცელი რვეულში. აუ ეს მე დავწეროთ, მანამდე ბუნების წიგნში რო კროსვორდია, ეგეთ შესაძლებლები გვაქვს. ანასტასია, მათამაშებ მე მეც ფლიპმენს. შემოbrunდი აქეთ. მაჩვენ ერთი წიგნი. აჰა, 5 ცალია კროსვორდში, პირველი. დადის კედლებზე აკეთებს ქსელებს რა არის? სპაიდერმენი. სპაიდერმენი არა, ფლიპმენი. ვერ ახარ შენ რა. არ ჯდება. კაი, მეორე გავაკეთოთ. დაფრინავ სახლში ძალიან სწრაფად. აბა? კოღო იქნება. არა, ეგ არ არის. ვახ შენი. კიდე წავაგი. ბუზი. სიკვდილის ბუზი. ვაიმე ანასტასია, შენზე ისეთი ნაწყენი ვარ, რომ არ ვიცი რა. ნაწყენი რატო ხარ? ვითო არ ახსოვს. და გავიწყდა რომ მითხარი, ჩემს არაფერი გაიკეთებია არასდროსო. როდის გითხარი ეგ, სევდით არ მახსოვს. კი ბატონო, ნუ გახსოვს, ნეკთელი ჩემი ცხოვრება არ დამავიწყდება. ხო დედა. რა ვიცი, აბა შენი შვილი რო გეტყვის, არაფერი გაიკეთებია არასოდეს ჩემთვის, როგორ ვიქნები. კაი, გადმოგიდეკავ საღამოს რა. ჯე, გუშინ წინ ანასტასია მეც მითხრა ცუდი რაღაცა. ამაზე უარესი რა გითხრა, ომარიკო? რა და ეზოში ჩავდიოდი და ყველას დებილი ეგონებიო ასე მითხრა. მან რაც თავარი იყო, იმას არ ამბობ. სისათვალებით რომ ჩადიოდი კოკის პირველ წვიმაში. იმგა. მოდი ლია, მოდი აქეთ ვართ. აბა როგორ ხართ? რა ვიცი, აბა ნაწყენი ვარ ამ ქალბატონზე. რა მითხრა არ გაინტერესებს? მთელი ცხოვრება ჩემთვის არაფერი გაიკეთებიაო. როგორ ვიქნები? არ მithქვამს მეთქი ეგეთი რაღაცა არასდროს. ჯე, ნინო დეიტა გეძახის ეზოდან, გადმომხედოსო. ხო, ნინო. არა, ანასტასიაზე ვარ ძალიან ნაწყენი და ვერ ჩამოვა. ასე მითხრა რომ მთელი ცხოვრება არაფერი გაიკეთებია ჩემთვისო. გაისაინეთ ამ ერთხელ ჩემ გარეშე ხო? შეხედე მთელ კორპუსს გააგებინა. როდის გითხარი აბა გაიხსენი? გამახსენდა. ექსკურსიაზე რო ვიყავით და მთაზე ავდივით, მაშინ მითხარი ეგ. მე კიდე ცხვარი გამოვიქცე და დამეტაკა ფეხებში. მეტი არ მახსოვს. ექსკურსიაზე ბოლო 4 წელია არ ყოფილვართ. და ეს ცხვარი საიდან მოიტანე საერთოდ? კაი, ხო, არსებობს მცირედი შანსი, რომ დამესიზმრა. გაიგეთ უქროშულ სადააწერეს ბოლუზარის პერანგზე? პეთკებადი ფილერი. მაგაში არაფერი არ არის გასაკვირი ნამდვილად. იმიტომ რომ მე დავაწერე. ახლა ეგეც ამას დაბრალდება და თმებითრევის მეორე ტური გვექნება. აღარ გვექნება თიკო. თუ გახსოვს გუშინ სკოლა დაამთავრე. თან მე ჯიონფის ახალგაზრდულ ფორუმზე უნდა წავიდე, სადაც ოქროშვილი ნამდვილად არ გაიჩიტება.
ოქროშვილი არ მაგრამ ჩვენ გავიჩითებით. გითხარი აბა ეგ რა არის? საქართველოს არაფორმალური განათლების ინსტიტუტი ატარებს მაგ ფორუმს. ახალ ხალხს გაიცნობდა პროფესიაში გამოგადგება ძალიან. თან იძლევენ ორენოვან სერტიფიკატს. გოგოებო სანამ ახლებს გაიცნობთ, მანამდე ძველები მოიშორეთ. კაი ოქროშვილი მოდის. ქალბატონო თეკლა გურგენიძე დავადგინე რომ აისორზე ფილერი შენი დაწერილია. ქართულის მასწავლებელს ვაჩვენ და ხელწერა მოიცნო. თმებით თრევა სერიაური როლებში თეკლა გურგენიძე და მარიამ ოქროშვილი. დამდგმელი სცენარისტი ანასტასია ზედგინიძე. ოპერატორი თიკო. მაგარი სიტყვით გამოსვლა გამომივიდა. მართლა უნდა გავიჩიტო ჯინოფეში. ძალიან გიგითრია თეკ, მაგრამ იმენ არაფერი გეტყობა. აუ ისეთი ვიდეო გამოვიდა რომ დიდ ეკრანზე უნდა ნახო ადამიანმა რა. აუ თეკ. რაიმე 200 ლარი მჭირდება და საიდან მოვიტანო ვეღარ მოვიფიქრე რა. ანუ გადაწყვიტე რომ იზმანები მიყიდო ხო გუში რო გაჩვენი? რა ზმანები გოგო, წიგნების ფესტივალია 25-დან 28 მაისის ჩათვლით. ზმანები. მე მაქვს 200 ლარი. ოღონდ იმ პირობით მოგცემ ნარუტოს სათამაშოს თუ მიყიდი. 200 ლარი საიდან გაქვს მარიკო? საიდან და 100 ლარი მზიაბებო მომცა, 100 ლარი ლევანიცია მაშინ ზესტაფონში რო ვიყავით და 50 ლარი ლიადე დამოჩქა დაბადების დღეზე. 250 ლარი გამოდის, ელემენტარული ძრო არიცი. ოი ხო, 250 ლარი მქონია. მოგცემ თუ მიყიდი იმ სათამაშოს. და მაგდენი ფული თუ აქვს, შენ თუ გეყიდა. ვაიმე მარიკო მოდი 200 ლარი მომეც 50 არ მინდა ჩაგასესხებ ორ კვირაში. ხო, ვაიმე რა კარგია, ამდენ წიგნებს ვიყიდი, ჰა? თან ეს გამომცემლობაც იქნება, კაცო, წიგნები ბათუმში გამოდიან, ხო? დელფინიანი წიგნები რო არის, ხო? აუ დელფინზე გამახსენდა, კუპალნიკებიც საყიდელი მაქვს. მოგიტანი 200 ლარი. ოღონდ ორ კვირაში უნდა დამიბრუნო. ვაიმე რა შვილი მყავს სამაყო. აუცილებლად ჩაგასესხებ მარიკო, როდის მომიტყუები ხარ მე, ხო? ალპი ფულები დაკ. ჩვენი კარების საკეტი გაფუჭდა, სულ დაიშალა. ვაიმე სულ მოძრა უყურე რა. ვიღაც გავაკეთებინებ ახლა ამას დღეს. კიდე კარგად გაძლო მაგ საკეტმა. 2010 წელს რო დააყენე. თქვენ ჩემზეც ეგრე იტყვით რომ მოვკვდები. კიდე კარგა ხანს გაცლო. პროსტა შეხედი როგორ აბუქებს ყველაფერს. აუ ქურდი რა შემოვიდეს ხა მე დაგხოცოს. ქურდი კი არა, მკვლელი გამოდის ომარიკო. ვაიმე მეც დავფიქრდი ახლა და საშიშია კაცო ამაღამ დაძინება. მე ვერ გავათინებ, თუ რა ხვალ საშინელ ხასიათზე ვიქნები. ხო, შენ მარტო გათინებული ღამეების მერე ხარ საშინელ ხასიათზე. თორე დანარჩენად გაცისკროვნებული ხარ და 10-ად დაგთამაშებ სახეზე. და რა სიტყვები ვთქვი, ჰა, რაღაცა ლექსივით გამოვიდა. ხოდა მკვლელი რო შემოვა, ამაღამ მოუყევი. ვერც მე გავათინებდი, სკოლაში უნდა წავიდე დილით. კვირას მიდი სკოლაში, კონდეს ახლა ამის იმედი. კი ბატონო, კაცო, მე გავათინებ. დავჯდები აგერ კალიდორში და ეგ იქნება. აიმე, რომელი ხარ, კაცო? აუ, ხერხი მარში ჩამარტყა პროსტა. ინგე გინდა მაგარი ფული გავჩითო? 35,000 ლარი. დაიმე ბანკის გაძარცვაზე არც იფიქრო. რა ბანკის გაძარცვა? ინსტაგრამ გათამაშება, Spot of giveaway-ზე. აუ, თუ მოვიგეთ საოჯახო ნაყინს მიყიდით? მაგას არ ჭირდება 15,000 ლარი, 7 ლარი უნდა. ინგა ლინკი ჩაგიგდე, მან დაწერე კომენტარი და 104 მე დააფოლოვე. დედა, თუ მოვიგეთ რამდენ რაღაცას გავაკეთებთ, ჰა? აბანოს გავარემონტებ ეგრევე. მოიცა აბანო ხორი წლის წინ გავარემონტით. აი მე რაღაცაში ხო უნდა დავხარჯო კაცო ამდენი ფული. აუ მე ხო მიყიდით საოჯახო ნაყინს. დედა რამდენ რაღაცას ვიყიდი, ჰა? ახალი სარეცხი მანქანა, ახალი მაცივარი, საოჯახო ნაყინი. აუ 7 ლარი მიეცი შეშვილს და დღეს ვეისურვებთ მაგ ბოლოს სურველს. ხუმრობის გარეშე მაგ ძალიან მაგარი გათამაშება. შეიძლება რომ ზუსტად შემოიგო ეგ ფული.
მონაწილეობის მისაღებად გადადი ბიოშმიდტებულ ინსტაგრამზე და მიყევი ძალიან მარტივ ინსტრუქციას. წარმატებები. ეხლა ოქროაშვილს მოკლავ და ზედ მოვაყრე თავის ზედკვირიან წამწამებს. რეებს ეს კლასის ჩატში ამას ფილერი ხო არ აწუხებს. ხო, ვიჩა ფილერი გაიგე და ოქროაშვილმა? ხო, აღარ საიდანლო, თან კითხა საიდან ვიცი. ნახე რა დაწერა, ბოლოზარი არ გვინდა გოიმობაო. რისთვის ვიარი სკოლაში 12 წელი? ამან უეჭოლა თავის ზომა პერენგი ვერ იშოვა. გოგო 2 კილო ნახევარი აქ მომატებული. გოგო ალტესაკ ბოლოზარი მე-12 კლასელებისთვის 21 მაისს. ნახე თან რეები იქნება, კვება, გართობა, დიჯეი. დიჯეი? ჩათვალე რომ მოვდივარ, ძალიან ბევრი უნდა ვიცეკო. თიკო სათხარ ამდენი ხანი? გოგო რავი ოქროაშვილი მელაპარაკებოდა, 21-ში ყოფილა რაღაცა ბოლოზარი ალტეში და მან წავიდეთ მე შენ და სალომეო. მე ხადავები? რა ნაგლი გოგოა პროსტა? ოქროაშვილი უიშვეთესი გველი რო ხარ ალბათ ხვდები უკვე. ჩუმად რო გეგმავ ყველაფერს. მადლობა თქვენ ამას კლასში ჩატში არ ვაგზავნი. აი ასე. კი ზუსტად კლასში ჩატში გაგზავნი ახლა ეგ ვოისი. აუ იმინა დავიღუპე პროსტა. მოიცა წავშლი. ძალიან დაგვიანია უკვე 16 კაცმა ნახა. 17, 18, 19. კაი მოიცა რამე მოვიფიქროთ. რა ვქნა ეხლა? ვერაფერს იზავთ, მე ბიჭევა წავა კლასში ორშაბათს, თიკო არ გააცდინო. აუ ჩხუბი არ აქცდება ანასტასია, თან ხო იცი ოქროაშვილი რანაირია. კაი ხო ნუ პანიკობთ, რა მე მოვაგვარებ მაგას ეხლავე. ბავშვებო მოკლედ ანასტასიას იმის თქმა უნდა რომ რამდენიმე გოგო წავსულიყავით მარტო ალტეში ბოლოზარზე. ჩვენ გოიმ კლასებთან არ მინდა უბრალოდ ასე თქვა. მეტი არაფერი რა. всё. ინგე საბუთები გამზადი. სკოლიდან გადავდივარ. ანასტასია მოვედი თქო ხელცარიელები. მობრძანდით გოგოებო, სამაგერო თქვენ და ქალია მომზადებული სასუსნაოებით. აუ ანასტასია ისეთი ცხელი ჭორები მოვიდა, რომ უკვე პირი მეწვის რო ხვდები რა უნდა მოუყვე. თიკო აქეთ შემოდი შენ აქეთ დაჯექი, სპეციალურად ჩავაბნელი ოთახის ეს მხარე. თეკლა შენ მან დაჯექი. გოგოებო, ეხა ინგა გვიმკითხავებს ყავის ჭიქებზე. ხადაობ ძალიან მაინტერესებს რაღაცეები და ვკითხავ რა. ხო, მაგას ვამბობ. ინგა გეხოცები ყავაზე გვიმკითხავე რა. ვაიმე, ანასტასია ხო იცი რამდენი ხანი არ გამიკეთებია ეგეთი რაღაცა. თან არ მიყვარს ახლა ეს ხვის ცხოვრებაში. კაი ხო. აი ჩემი ჭიქით დაიწყეთ. აუ ავნერვიოლდი. რა იყო ხო არ გეშინია რამე საიდუმლო რო არ გამოგიჩდეს. აუ მე არაფერს არ მეშინია, რეკ შენი ნერვიული კლასო რო ამოდივა ჭიქაში. კუჭი რა ქონდა ერთი კვირა აშლილი. ფარდები იყო შემოფარებული. აი თეკლა შვილო დავინახე რიცხვი 46. ეგ ყოფილი შეყვარებულების ჯამური რაოდენობაა. ხო. ვაიმე ვიღაცა გიყურებს შვილო ბუზთვალებით. არ არის შენი კეთილის მსურველი ეს. მუცა კეკელავა, მაგრამ შენთან რა უნდა რას მერჩის? რას მერჩის? შეყვარებული წაართვი ერთი კვირის წინ. აუ ხო დამავიწყდა. აუ ტიპი რეებზე იბოღმება, ინგა და ხო ხდებით უკვე რადონის გაგოცარი. ვაიმე მოიცადეთ. ბავშვის აკვანს ხედავ, კაცო, ნას ვაწერია. აი მარტივია, მე ხო ნაშვილები ვარ. აუ ტუალეტი სასწრაფოდ. ჯე ძველი ფოტოები ვიპოვე. ვაიმე ომარიკო ძველი ალბომის ფოტოები და დავიწყებული მქონდა ეს მე პასაკრა. ანასტასია ნახე რა ტიპი იყავი პატარაობაში. აუ ძალიან მაგარი ჯემპრიმაცვია. ჯაუ ბორჯომი 2010 წელი. აუ როდინდელია. ხო, აი მზიარებოსთან სოფელში ნახეთ როგორი ძროხები ყავდა. აუ ეგ ძროხები მახსოვს, იმინე მაგარ შვებოდნენ ეზოში. ყოველდღე ხვიანი მქონდა ბასანოჩკები. კი აპოჭოში რატო ვტირი? მაჩვენეაბა. ვაიმე ომარიკო აქ ვარ ზოოპარკში, სირაკლე მომწაგართვა ნაყინი და მთელი ზოოპარკი შენ გაწნალებდა. ანუ ბევრი არაფერი შეცვლილა. გუში ნაყინი შევუჭამე და ისრმლები ჯერაც არ შეშრობია რაც იტირა. აუ აპარატო შემიჭამე ჩემი მარწყვის ნაყინი. ჯე შეხედი ანასტასია ჩახტილია. მაჩვენე. ტიტული რო დარბოდა ხოლმე სოფელში. მაჩვენე. უი გაიხა, სამწუხარო რომ ვეღარ ვნახავთ. ნაგვის ბუნკერში აღმოჩნდება. თეკლა გურგენიძე წეღარო სურათი დავხიე, ბავშვების ეგ გამომიგზავნა. ტიტული რო ვარ.
ქალბატონო, ჩემი აგენტურა მუშაობს, შენს 5 დოლარი გადავუხდი მაგ ფოტოში. ტიტლიკანი არ ხარ. აუ, ბრუსტა. ანასტასია, მოდი კვერცხი დავაჭიდოთ. ხო იცი რომ მაგარი კვერცხი მაქვს, გაგიტეხავ კიდე. ხო, თქვენ დალეწეთ კვერცხები, რა გენაღლებათ. აღდგომა დაბარა უნდა ქნა. ვინც ვეღარ ეხავს კიწევს საფლავში. სულ თუ დალეწე კატეხილი კვერცხები მიმიტანია მაშინ ბაბუაშებთან საფლავზე. კაცი აკადემიკოსი იყო. ჯემეშტი კვერცხი გამიტეხა უკვე. მე გამოეცხადე ბიჭო, რანერებში შლი ვერ გავიგე. მოდი აბა ანასტასია ერთი დავაჭიდოთ. ვაიმე მე ისეთი ორი კვერცხი მაქვს. რა ვთქვი ახლა ეს? გაგიტიხე, 1-0 ინგა. და რანერად გამიტეხე, გოგო, 1 საათი ვიკაკუნე კბილებზე ნორმალური აბარჩიო მეთქი. ვაიმე პლომბი თუ ჩამომძრა ახლა. აუ, ჯიხა ჭოპური არ უნდა გამოაცხო, მშია. რა ვიცი, ყველი კი არ არის საკმარისი. გამოვაცხობ ხო ხაჭაპურს, მაგრამ კარტოფილს შავდებ შიგნით. იქ ხაჭაპური აღარ არის, ტყუილია. ხო და ჭამე მოტყუებულმა მე რა ვქნა ახლა. მოდი აბა დამიჭიდე, მე მგონი ეს მეორე კვერცხი კარგია. კიდე გაგიტეხე, იმინე უძლიერესი ვარ. მაჩვენე ერთი და კვერცხია რა. რატო არ გატყდა ანასტასია? დედა რამ ხელა გადასახადებია მოსული, 160 ლარი. მესამე თამბობ უკვე მაგას მერე გავაკითო. რა და გამოაძრა ეგ ტელეფონი როტენი. ჯე მოვიდი და ეს ქუთარი დოკარებში. წყლის გადასახადია 10 ლარი. დედა 10 ლარის წყალი როგორ დავხარჯეთ, კაცო? როგორ და ომარიკო რო გამოდის ტუალეტიდან იმას ერთი ჩარეცხვა არ ყოფნის. 4 ჯერ უნდა ჩარეცხო. მინიმუმ. აუ, ჩემ რა გინდათ? რა გვინდა და 10 ლარი გაქვს დასადები. გაზის გადასახადი 90 ლარი რატომ მოვიდა? თითქოს გათბობა არ ჩაგვიდავს და ადილებით დავდივართ სახში. ჩემო თახში ჩავთავ ხომ ცოტა ხანი გათბობას ახლა. სიცილიაში კი ვერ ვიცინებ. ნაკავშიც ფულს ვიხდით? ვიხდით კი სამლარს. ისე ვარ ხა გამწარებული საერთოდ არ გადავყრე იმ ნაკავს და იგი იქნება. ვაიმე ომარიკო საწოლის ქვეშ რო გავაკეთებინე სათავსო. მან რო ჩავაწყო ნაგავი რა უჭირს ნეტა. აუ ტელეფონი დამიჯდა ბროსტა. ჯე გაკვეთილები მაქვს სასწაული. ვაიმე შუქი არა ანდოთ, ეხა ჭკუიდან არ შევიშალო. ომარიკო მიდი რა კვერცხი შემიწვი. რა კვერცხი შეგიწვას გოგო, ხანძარი მინდა ეხლა სახლში, ძლივს უბორკა გავაკეთე. ადექი და შეიწვი. არცალია, ეროვნულზე ვამატებ უნივერსიტეტებს და ფაკულტეტებს. ხო გინდა რომ სტუდენტი შვილი გყავდეს. მინდა კი არა, უნდა მყავდეს. რეები ჩაწერე აბა ერთი მითხარი. რამე დებილობებს ჩაწერდა. რავი, პირველი ატე ჩავწერი, მე რაღაცები მიწერია კიდე. ნეტა რამე გრანტი აგაღებინა ანასტასია, ამ ხელაფულები რო არ ვიხადოთ. ვეცდები რო ავიღო, მაგრამ სექტემბრიდან მე თუნ ვიმუშავებ და გადავიხდი. ზოგჯერ ისეთ რაღაცა სიტყვი ხოლმე გულში იმედი გაუჩნდება ადამიანს რა. გულში იმედი არ ვიცი, მაგრამ როგორც თუ არ შემიწვა კუჩი რო წვრილი გამიჩნდება ნამდვილად ვიცი. დამაცადე ხო? მისმინე, ეგალტე სად არის შორია აქედან? საბურთალოზია ეგ, უნივერსიტეტის ქუჩაზე. ამას უყურე ერთი. შენ რა იცი ომარიკო? მე ბევრი რამე ვიცი. აი მაგალითად ის რომ სალონში დაგვაგვიანდა. დედა გველოდება ომარიკო, შენი პარიკმახერი, წავედით. აუ სანამ წახოთ კვერცხი შემიწვით რა. ბიჭო 10 ვაშლი ქონდა ანას 10 ვაშლი. როგორ გიჭირს ომარიკო ეს მათემატიკა რა უბედურებაა კაცო. აჰა, ძმაც დაიწყო უკვე. ხო, მათემატიკა ძალიან მიჭირს. სულ რა დავწეროთ? აბა დაჯექი ახლა მანდ. დედო, რა თხელივეული გაქვს ომარიკო რა არის ეს? 48 გვერდიანი იყო ეს, მაგრამ რო ვხევთ ხოლმე 14-ია მარო დარჩენილი. აჰა, ეგეც აყიდელი გამიხდა ესე იგი. რა ვწერთ აბა გამახსენე? რასტა ანის ქონდა 7 ვაშლი. 7 კი არა, 10 ვაშლი ქონდა, ბიჭო, 10 ვაშლი. ვაიმე დამებნელდა თვალებში. ანასტასია მოდი ცოტა ხანი დააწერინე რა.
აბა მოვიდა პროფესიონალი, რა უნდა დავწეროთ? აი ეს ანას აქვს 10 ვაშლი, სოფიკოს კი 80. რატომ? აჰა, გასაგებია. ლოგიკა უნდა მაგას უეჭველი. დაწერე, სოფიკო გორელია. გორელია. კაი, ეხლა ეს. გიორგის 12 რვეული აქვს. რამდენჯერ მეტი რვეული აქვს ლაშას, თუ მას 48 რვეული აქვს. რანაირად წერია? კი, ნამდვილად ცუდად წერია. შემდეგი. აუთი გორეკავს. ინგა მოდი რა ჩამენაცვლე. ამას ოღონდ ტელეფონი არ გააგდებინო ხელიდან. წაიკითხე მიდი რა არის შემდეგი. გელამ 50 ვაშლის ხე დარგო. დიმიტრიმ მასზე 20-ით მეტი, ხოლო ვაჟამ ორივეზე 10-ით მეტი. სულ რამდენი ვაშლის ხე დაურგავთ? მათ ჩვენ ერთი. დედა გორელები ხო არ არიან კაცო ესენი? ვაშო ვიღაცა მთვრალი კაცები გვეძახიან. ბავშვებო მოდი ერთ წუთი აქეთ გეგინაცვალეთ. უშენ ეგჭიკა ბოლობდე. ვაშო შენ მიდი. გამარჯობა. ბავშვებო თქვენ გენაცვალოთ, გერაცია. ოფშივის ბავშვები არიან ესენი. მაღაზიაში გაგზავნოთ თუ გინდათ პირდაპირ გითხარით. უშენ გინახეთ ბები არის. მაღაზიაში რა გაგვეგზავნოთ, ოთკა შემოგვაგდა. ოთკა რა არის? ოთკა არის ბიჭო რა არის ამხელა კაცმა. უნდა მოდი აქ გაგვისინჯე იღლა. არ შეიძლება ეგ ჩემთვის. ერთი ჩიქა ახლა არაფერს არ გისავს. ხო აგერ ეს ბიჭი დადევს, ოჩვილი წვიდა ხელი გამოიყიდო შეიძლება რა. მე დამილევია აქამდეც. აჰა, გამოცდელი მსმელი სკოლია. ურიფ საკეთებს ეს კაცი. უკრელი გამიცხედა, რა მაგარია. აჰა, ნახე კაცები შოვენ ბირჟაზე, ეხლა კიდე ვიღაცა ბავშვები ყავდათ მიყვანილი, იმათაც ასმევდნენ. ეს ბავშვები კიდე შტერები რა, ვერ გავიგე რა უბედურებაა კაცო. ომარიკო მოხვედი? რა გჭირს კაცო? აუ მაგარი მეძინებადი. აი აქ დაბრძანდით ქალბატონო, მე ავდექი. დაუთმედი. მადლობა შვილო. კი მეკუთვნის ისი ამხელა პენსიონერი ქალი ვარ. ომარიკო ჰენ შენი ბარათი და დააფიქსირე მინდი. რა ჩაირთო ეს? აი მე როგორ ჩაირთო ეს? დედა როგორ მესიცხება ამისი ხმა? ფულისტი ესა. აი ეს არის ხალხო პრეზიდენტი, ეს არის. მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ვიმყოფები ავტობუსში, ძალიან cool რაღაცა ხდება ეხლა აქ, გაუშვეს აპარატებში რაღაცა აუდიო და მე ხლა შევეცდები რომ გაჩვენოთ რა ხდება აქ. აბატო, ზუიადი იყო, კაცი თუ იყო, ნამდვილი ქართველი და ნამდვილი პრეზიდენტი. მოკლედ მე რუსების იმანა კი ვართ აგერ ჭაობში. აი ეს მელოდია. ხალხო ბიძინა ცუდად მოხსენიება როგორ შეიძლება? კაცი ამხელა ქვენ მოქმედი და ის არის ააყავა ქვეყანა. კოცალა ბაბოს დაუთმიათ კიდე თუ. აჰა, ვიღაცა მაინც დაიწყო ქებადი. რა ქვეყანა ააყავა ქალბატონო? სოციალური ბარათით გადაიხადეთ მგზავრობის ფული. არ დამენახა მაინც. აი ეს არის მე ხალხო ხვდებით, ადამიანი ყავთ კერპად ქცეული, ხო? როგორ შეიძლება ან რომელ ქრისტიანობაში ჯდება ადამიანის გაკერპება, ჯერ იყო და ის შუახნის ქალები იმას დაძდებდნენ მიშა, ეხლა ეს არის და ბიძინა, ეს ხო არის უდიდესი პრობლემა, რომელიც მე ილექება საზოგადოების ცნობიერებაში, ხო? მაქსიმალურად გაგიმარჯვოთ, ქალბატონო. ეგ ავანტყოფობა არის უკვე. დაასიცხლიანეთ, დაასახიჭრეთ სამდენი ხალხი და ციხეში გავუშვეთ, წლობით. ოჰო, ევროპელები, ნაციონალების დაფინანსებულია ეს ყველაფერი. გააღეთ რა კარები უნდა ჩავიდე. არა მაქვს მე ამათთან ლაპარაკის თავი. ვერ ვილაპარაკებ. ჩაბრძანდით ქალბატონო და ნუ ვილაპარაკებ. ხელზე არ დაგადგეთ პენსიაზე მომატებული 15 ლარი. თეთრ აგვეშველებ. მაგრამ უნდა გოშველოს კაცო, როგორ არ გვეშველებ. ეს ფული შეგროვებაც რომ შემომაჩეჩეს რა. ადი მიდი, ნელა მანდ ჩამომტრეული კიბია იმდენჯერ დამამტრია რომ რა ვიცი. მოდი გოგო, მოდი რაღა დარჩა აგერ მზევინარი და მე ამათ ზემოთ და მოვრჩებით. უი გოგოებო, თქვენ ხარ, რა ხდება ხომ მშვიდობა?
მშვიდობა მზევინა გოგო ბოცოცხლარს ვაგროვებთ რომ ეს სენსორიანი განათებები დავაყენოთ ამ ჩვენ სადარბაზოში ეს ყველა სართულზე და აღარ დავიმტრეთ იმ მესამე სართული ჩამომდროულ კიბეზე ხო ჯაფიცი ხლა მე მან დაწავქცეულ ვარ აი რა პრობლემაა დავდებ საფულეს ხო აი ერთი წუთი აი მიმაწერით მანდ ხო თქვენი ციტაბა დედა ეს კიბეებზე სიარული არის ჯოჯოხეთი ჩემთვის რა გოგო მე ხო ბარძახში რკინა მაქვს ჩადგმული და ის სულს მიმწარებს გოგო ჩხიკვიშვილებს რო არ დავადებინოთ აი დანარიკა სოცოდავებული კაცის ხელში რა არ დავადებინოთ გოგო მაგის რობოკოპი კმარი დაურეკავენ თუ არა დილა შუადღია თუ შუაღამე თავით მოგლეჯილი კარბის იმდენჯერ შაურბენია ხოლმე ჩაბნელებულ კორპუსში ისი ალალია რომ დაიმტრეს იმ მესამე სართულში ჩამომდროულ კიბეზე ამ სივრდეში ხო გოგოებო გამარჯობა მენა ცუდ დროს ხარ მოვედი არა მითხარით გისმენთ 20 ლარს ვაგროვებთ განათებებისთვის ხო და რავი შენ თუ არა შექმარს იქნება კონდეს არის სახლში არა დასარბევად არის წასული რა ნანა ჩემო კარგო ვერ გავიგე დასალევად არის წასული საღამოზე შემოგაწვდი რა მარეხი და ნანა რა დღეშია მე არ ვიცი და მოკლედ ჩავედი ახლა მე ჩავხედო ჩემებს ხო და ჩაგაბარე ფული იცოდე ხო წავედი კი ფული ჩემთან არის 380 ლარი აი მე დედა რა მოხდა გოგო დედა ეს კიპი არის სასწრაფოდ მისახედი რა თიკლაკით გადმოჯექით რა ნახეთ რა გავაძრე მილკას ბორდ გეიმია აუ ბოლოს რო ვითამაში ბორდ გეიმი უეცარი ბედნიერება მეცვია მაგ დღეს გავდეთ მე და ბაჭი შეყვარებულები აუ ძალიან გთხოვ რა შენ მაგის garaშე პანტაფონით გთხოვ და შეყვარებულები ჩვენ მეკითხოთ თორე ძიმეთიმებს ნუ შევეხებით იქნება მის მერე მაინც გავიჩინოთ ვისი ჩვენ თქვენ მანდ ცოტა ტყვიანად აუ თქვენ იხატავეთ და მე საკუთარი თავის დაფასება ვისწავლე ხო ისე ისწავლე რომ თავის ქრაში სადარბაზოსთან შემთხვევით წაიქცა როცა ის ბიჭი კიბეებზე ჩამოდიოდა და შემთხვევით გამოილაპარაკა რა ბორდ გეიმია ეს როცა თითოეული ტკბილეულის უკან არის ნახატი აი აქ რომელიც უნდა აღვნიშნოთ უსიტყვოთ და მე გამოვიცნოთ ინგა ხო არ ითამაშებ არა ვკითხულობ მე ამ ცალია თუ არ დავადგინე მე ეს კალი ვინაიდან დაწარსულია გამორიცხული ამ წიგს მოვშოთ კაი მე დავიწყებ მომიცი ნიუხტი ვიკრასტიშ მოიც ოქროშვილის ფოტო ამოგივიდა მილკაში რა უნდა ოქროშვილის ფოტოს მოიცა მივხვდი ძროხა მილკას ძროხა სწორია ეხა შენახსენით ეგ მოიცა გავიგე ესე იგი მიდით ახლა რასაკეთებს ძილი საწოლი ხო საწოლი აუ საწოლზე გამახსენდა ისეთი ჭარი მაგის შოკოლადები თავისით შეიჭმევა თურმე მარი კეთო ტიფენი გამომიტანე რა გისმენთ ბატონო თქვენ მარი აი გამარჯობა თქვენი ესე იგი კოჭის მოქმედების მომწესრიგებელი გვინდა რამე რომ გვირჩიოთ კუჭის მოქმედება როგორი მოქმედებისთვის გინდათ რომ მითხრათ რა ვიცი ახლა მომწესრიგებელი ექიმი მასაკა ხო ანუ შეკრულობა არის თუ აი უფრო ფაღარათისკენ არის მიდრეკილი დედა ოყნა უნდა ამ კაცს აშკარა თქვენ ხართ ამ კაცის მერე არა მე მეუღლე ვარ ამ კაცის მიბრძანდით თქვენ კარგად ბრძანდებოდეთ ჯანმრთელობას გისურვებთ და წარმატებებს გისმენთ თქვენ გამარჯობა ჩემო კარგო იხტიოლის მალა მომინდა თუ გაქვთ რა ვიცი დეფიციტშიაო და ვერ ვიშავე ვერსად აჰა იხტიოლი არ გვაქვს ჩვენ მაგრამ იხტიბარი გვაქვს შემცვლელი არა შემცვლელი არ მინდა მაშინ დორიტრიცინი მომეცით ერთი ფირფიტა და ომეგა 3 ბავშვისთვის ხო რაღაცები ჯირყვალი აქვს გამოსული და კი ბატონო სულ გამოდის ჯამში 43 და 60 ფასდაკლებით სკუნსიბარათი გაქვთ რომ გამატარებინოთ დედა სკუნსიბარათი არა მაქვს ნამდვილად არც ახსოვსული არა მაქვს შენი ჭირი მე ისე ვიყრიდი ჯილდა სალამი გავახარ დედა ინკა გოგოს ავითხარ ვერც გიცანი რა ვიცი ჩემო კარგო ნილანელა თქვენ ხო ხართ კარგად გოგო რა ხდება თქვენ კორპუსში ვინმეა გარდაცვლილი გოგო ხო ჩვენი მეზობლის კაცი დაიღუპა რაღაცა ვეღარ იყო ეს ბოლო კვირები უჭირდა ძალიან თან დიალეზი და ხო ეს დიალეზი როგორი ის არის შენები როგორ არიან მამა როგორ არის რა ვიცი მამა ჩემი დიალეზია რაღაცა ისე მოერყა ჯანმრთელობა
დიალიზი ხო დიალიზი აუცილებელი ხო აუცილებელია ანასტასია ჩემო თახში ჩანჩქერი ჩამოდის რა ჩანჩქერი ჩამოდის შენ კიდე რამე სოკო ხარ შეჭამე არა ჭერიდან ჩამოდის ჩემო თახში წყალი ორგან მიხედავები და იცი ინგას დაურეკა უცბად მიდი მანამდე დაბლა დაუდგი რამე მე რა დაუდგა აუ ինքը გიხოცები დროზე გამოდი და სახში ამბალიკოს ოთახში კიდე წყალი ჩამოუშვა ზედამეზობელმა აუ კედლის გემო ქონდა საჩამოუშვეს წყალი გავგიჯდები და ეგ იქნებოდა ფაინე სულ მომის პოჭერი და კედელი შეხედე რა ლია გეხოცები მიდი ადი დაუკაკუნე ზემოთ გადაკეტონ კაცო წყალი ფაინე სულ დაობ დი კლასელებს დავპატიჟებ რა კლასელებს დაპატიჟებ ომარიკო საფანაოდ აი ხო გეუბნეოდი რომ დააზღვიე მეთქი სახლი რო არ დამიჭერე შეწყდა მე მგონი ბრავიცი მე მეგონა რომ აღარ ჩამოუშვებდნენ ახლა მე ჯერ წყალს სადაც 11 ჯერ ჩამოუშვეს მე-12 ეტატო გაუჭირდებოდა ხო სულ დაგვეტყორა სახლი ხო ომარიკოს ოთახი იყო როგორც აბანო არა არ მქონდა გოგო დაზღვევა და გავაკეთებ ანასტასიამ კითხვა ვაკეთებ უკვე ნიტა ხამდეც გვიქნა საქართველოს ბანკის მობილ ბანკიდან აზღვევ პირდაპირ ქონების დაზღვევა ქვია და აქედან მიხდი მე თანხასაც ძალიან გამარტივებულია ყველაფერიც აპლიკაცია განახლდა ხო მანდ ნაკეთებ ზუსტად რა პროდუქტების აქტივაციას საჩუქრებიაო ანასტასია შეიძლება 10000 ლარი მოიგო გოგონა და ეგ მომაგებინა და გაგიყოფდი ეგრევე შუაზე ხო შენ ზოგადად ვის გავუყოფ ეხა ვერ გავიგე ხო კიდე ჩამოდის წყალი ჩხრიალის ხმა ისმის აი მე ხარ ნამდვილად გავგიჟდები რა დაასვე გოგო შენ კიდე დროულად რა მოიტანე მიდი დაშტები მიშვენე ძალიან ნერვიულობ შემდეგი მე ვარ კაი დამშვიდი ახლა სამსახურის გასაუბრებას შედიხარ რაც რაზე კი არა აუცილებლად ვიკეთებდი გახსოვს ნამდვილად რომ ჩააგდე ხელებში მეკთანს ვიებს ხსენებ შენ კიდე რო არ მიყვან ნიქვე გავიგვიდავ თავს გურგინიძე თეკვა მოგზანდით აუ მიდი და იგივე თუ გასაუბრებას თავიდან გავიგუდო გამარჯობა დაბრძანდით თეკლა ხო თქვენ გახლა ვარ ძალიან კარგი თეკლა ჩვენ ნახეთ თქვენი CV ფურცელი რომელზეც სახელი გვერდა მისამართი ეწერა თქვენი ამიტომ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ გამოცდილება თუ გაქვთ გამოცდილება ცხოვრებისეული კი ამ სფეროში არა კარგით რა გაძლევთ мотивაციას რომ სწორედ ჩვენ სასტუმროში დაიწყოთ მუშაობა мотивაციას ბევრი რამ აძლევს პირველ რიგში ფული ან ეს ღირება რაც მეკნება და მეორე რიგში ადამიანები ანუ ეს სასტუმროა და ხომ მოდიან სტუმრები და უეჭველო ვიღაცებს ყოფით და ძალიან მაგარი საჭირო მეკნება ხოლმე ნება კარგი თეკლა ამჟამად დაგემშვიდობებით დადებითი პასუხის შემთხვევაში დაგიკავშირდებით კარგით კარგად ძანდებოდეთ რა კათხი მოდის ლევან დურანო როგორ ჩაიარა თავის გოგო ხარ მოგიწია არა ძალიან საყვარელი ხალი იყო და გიკავშირდებით და ესე მითხრა ჩემზე უკეთესი ვის ნახავენ ხა და არა შენზე უკეთესი უნდა იყო მიღადავები ვიზუალი შენ არ გაკლია და ვიზუალი და რა ვიკიდე თეკლე სახშია მომშენი კიდე როგორც მობილოპარეკეთ ანასტასია მოსულა რა ვახარ კარგად ვახოძია თქვენ რა ვიცი შენ და ქალის ხელში წოწონი ახლა კიდე ეს მანქანა მოიგონა და რა მანქანა ჩემთვის არაფერი არ უთქვამს მანქანა მიყიდეო აი ჩამაგაცო რაღაცა ფული კი გვაქვს მაგრამ ნაწილი გვაკლდება ახლა და ეხელოს ამ მანქანას საიდან მოუტანო ასე უცბად $1500 და იმნაირი უხათრულია ეს ყავარონთხო ბიჭო იმას არ მოგიტუხებს აუ ხომ მოგიტუხე იმ დღეს კი მამა იმ დღეს დეკემბერში თეკლეს ეს ხი არ გიცდიათ ცადით მაგრამ ბანკები არ გვაწლევენ არ ერიცხებ მამაჩემს ხელფასი უი თეკლა თქვენ რომელი ტელევიზია გაქვთ ტელევიზია Samsung-ი ტელევიზია მეთქი სილკნეტი უი ვახუძია სილკბანკში 500 ლარიანის ეს სილკნეტის მომხმარებლებისთვის თავი ტელევიზია ინტერნეტი მობილური ნომერი კონდეს სილკნეტის და საერთოდ აღარ არის საჭირო მე ხელფასის ცნობა და საბუთები აუ მართლაც უღადაო ხო სილკის აპლიკაციიდან მოითხოვ აუ please რა ესეთი ცუდად კაი ხო ცადოთ საღამოს
მიდი ერთხელ მომილუღე რაცა სასვლელი ვარ და. აუ ძალიან მიზარება შენ მოიდუღე. ხედავ ბიჭო რა უხათრულია ხედავ. ურშტილი ხარ თიკდა. მარი კეთო ტიფენი გამომიტანე რა. გისმენთ ბატონო თქვენ. მარი აი გამარჯობა თქვენი. ესე იგი კოჭის მოქმედების მომწესრიგებელი გვინდა რამე გვირჩიოთ. კუჭის მოქმედება როგორი მოქმედებისთვის გინდათ რომ მითხრათ? რა ვიცი ახლა მომწესრიგებელი ექიმი მასაკა. ხო ანუ შეკრულობა არის თუ აი უფრო ფაღარათისკენ არის მიდრეკილი. დედა ოყნა უნდა ამ კაცს აშკარა. თქვენ ხართ ამ კაცის მერე? არა მე მეუღლე ვარ ამ კაცის. მიბრძანდით თქვენ. კარგად ბრძანდებოდეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ და წარმატებებს. გისმენთ თქვენ. გამარჯობა ჩემო კარგო. იხტიოლის მალა მომინდა თუ გაქვთ. რა ვიცი დეფიციტშიაო და ვერ ვიშავე ვერსად. აჰა, იხტიოლი არ გვაქვს ჩვენ, მაგრამ იხტიბარი გვაქვს შემცვლელი. არა, შემცვლელი არ მინდა, მაშინ დორიტრიცინი მომეცით 1 ფირფიტა და ომეგა 3. ბავშვისთვის ოღონდ, ხო, რაღაცები ჯირყვალი აქვს გამოსული და. კი ბატონო. სულ გამოდის ჯამში 43 და 60 ფასდაკლებით. სკუნსიბარათი გაქვთ რომ გამატარებინოთ? დედა სკუნსიბარათი არა მაქვს ნამდვილად არც ახსოვსული არა მაქვს შენ ჯერ მე ისე ვიყრიდი. ჯილდა სალამი, გავახარ. დედა ინკა გოგოს ავითხარ ვერც გიცანი. რა ვიცი ჩემო კარგო ნილანელა თქვენ ხო ხართ კარგად. გოგო რა ხდება თქვენ კორპუსში ვინმეა გარდაცვლილი? გოგო ხო ჩვენი მეზობლის კაცი დაიღუპა, რაღაცა ვეღარ იყო ეს ბოლო კვირები უჭირდა ძალიან. თან დიალეზი და ხო ეს დიალეზი როგორი ის არის? შენები როგორ არიან, მამა როგორ არის? რა ვიცი, მამა ჩემი დიალეზია, რაღაცა ისე მოერყა ჯანმრთელობა. დიალეზი ხო. დიალეზი არის აუცილებელი. ხო, აუცილებელია. გულითი ცხოვრი და იპოეგზა, წვების თაზე შენა და ჭირდება. აუ ის მხრივ როგორ დავივიწყო? ანასტასია, გინდა კარატესიდეთ ჩაგიტარო? გამიცელი სანამ მიხილები კიდე შეხრჩენია. იო. აი ამ წამ საკუთარ თავს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანი, გაიგე? აი მე გაჭედეთ კაცო რა მეხადა თავინო ჩხუბობთ. მოჭება შენი ნაწილი. და რა სიმღერაა ეს ამეკვია და კაცო დილიდან ისიც არ მახსოვს სად მოვისმინე. დი კარატეზე მიმიყვან, ბილეთებს ასწავლიან და ჩემი კლასელებიც დადიან თან. რა კარატე აიტეხე ხლა ვერ გავიგე, გაჩერდი ოღონდაც რა. ვაიმე, სხვადასხვა ჩემ ბავშვობაში ასწავლე და ჩემი მეზობლის კაცი კარატეს სოფელში, ხო? იაძიმა ხერხეულიძე. ხო. ცოლი ყავდა სხვადასხვა რაღაცა ისეთი იაპონური შესახედაობის და იტყუებოდა თურმე მთელი ამდენი წელი რომ ჩემი ცოლი სამურაების შთამომავალია. რაღაცა ლომიძე აღმოჩნდა მერე ბოლოს ეგ ქალი. სხვადასხვა ტიკო დადიოდა 3 წელი კარატეზე ბავშვობაში. ერთხელ თურმე 16 წლის რო იყო ვიღაცა კაცი აიკიდა ღამე. კორპუსებთან სახში როცა მიდიოდა. ამან კიდე ისეთი ლეთი ჩაუტარა რომ დილის კაცი იპოვეს დაგორებული კიბეებზე. გამხარი ფოთლები ქონდა მიყრილი ზედო. ხო არა, თავდაცვა აუცილებელია კაცო გოგოებისთვის კიდე განსაკუთრებით. რა ვიცი უკვე ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. მეც მინდა თავდაცვა და მაწარე რა კარატეზე თან სახთან ახლოს არის სკოლისკენ და მე ანასტასიას მოვერევი ხოლმე. იო. მაგას კიდე ერთხელ გააკეთებ და თიკოს ნასწავლს სასიკვდილოელი ჩაგიტარებ, გაიგე? იო. აი ეს უკვე ბოლო წვითი იყო. მე დამჭერ. შენ დახშეს თუ ხარ გიშველის. აუ გამი. იო. ნუ დაანგრიეთ კაცო სახლი რა ხდება? არაფერი. ჭკვიანად. თეკლესახის კრემი კაია, ცუდი სუნი ხუა დაკ. მაჩენე. აუ ვაჯა მან კანი გამიღიზენ ადრესაში ვაიდ. კაი მაშინ ეს არ მინდა. გაღზიანება ისედაც არ მაკლია. თეკლეს ნათლია შენი არ არის? აბა, გვერდზე გაიხედე სად იყურები? საჭმელი რო გადამწდებოდა ხომ და ჯერ მაღლა მაყურებინებდა. აი ხედე ნათლია შენიაო და ეგრე ვარ მიჩვეული. ნათლი მოვალოცში. უკაცრავად, ამურიდა რომელს მირჩევთ. ეს მწვანე მქონდა, ძალიან მომწონდა, მაგრამ ეს ლურჯი აქვს ჩემი მეგობარს და ძალიან კმაყოფილია ამითაც. ფასებით 2-1 აქვს და რავი რომელი უფრო კარგია თქვენი აზრით. იცით მე არ მუშაობ აქ. უკაცრავად. აუ ნათლია ჩემი არის ტოპ ქალი. 50 ლარი მაჯუკა. ნათლია ჩემი ნათლების მერე გაქრა. ის ცოცხალია თუ არა? აუ ხო ეგ ძალიან ტეხავს. ეგ სამი რაღაცა არჩიე. გოგო ეგენ ისე კაი ძვირიანები კია.
არა უშავს, მე ბარათი თუ იხდი, 4 თვეზე გავანაწილებ უპროცენტოდ, 0%. ისევ როგორც ნათლი ჩემის გავლენა ჩემ ცხოვრებაზე. უკაცრავად გოგოებო, ბოლო თქვენ ხართ ფარმაცევთან რიგში? არა, მიგბრძანეთ ქალბატონო. აუ რა უცნაურია, შეიძლება ეს ქალი იყოს ჩემი ნათლია და არ ვიცი. აუ მაგას მე გაგირკვე, მე მომანდე. უკაცრავად ამას ეჩქრით ხმარ ყიდულობთ, მაგალითად თქვენი ნათლულისთვის. არა შულო სახსრებისთვის არის ეს. გასაგებია. და იმ გოგონას ნათლია ხომ ბრძანდებით თქვენ შემთხვევით. აუ ძალიან გამისწორდა სირბილს შევიწყებთ. სულ მინდოდა ვარჯიში დილაობით. სად იყურები? რა იყო ვინ მიდგას? კი. აუ ეხლა ძალიან გთხოვე რომ არ მეჭხუბო. მართლა ვარჯიშოთ კი არ ჩამომიყვანი ხარ. იქ მეზობები ჭირო დგას ხედავ. ჩემი ქნაში და რამდენჯერმე ჩაურბინოთ რა გთხოვ. ეხლა შენ ჩაგირიბეს მთელი ცხოვრება თვალწინ. მაგის გამო გამაღვიძე დილის 7 საათზე? აუ ძალიან გთხოვ რა. და ჩემი ვალდირება კაცილარი შეგძნე რომ აღარ მომწე. კაი ხო. მაგრამ იცოდი რომ მაგას 20 ლერის გამო არ ვაკეთებ. კაი წავიდით. აუ დაიცა კინჩი მაგ ჩავარდილი ბოტაში. ეს ბოტაში ჩამოგივიდა უკვე? არა ფუფსერიას მიწერე გუშინზე და გუშინ უკვე მომიტანა კურიერმა სახში. ანუ არ გავარდინე. არა მაგოგოს ყველაფერი ადგილზე აქვს. ნახე რა მაგარი ნიუ ბალანსებია. პრემიუმ ხარისხის რეპლიკაა. აუ და ფილიალი სადაგვთ. არა ონლაინ მაღაზია, მაგრამ ძალიან სანდო გოგოა. აუ ჩაიცვი რა დროზე დაგავა უკვე ბიჭმა ყველაფერი. ეგ არის წავიდით, მაგრამ გეგმა გვაქვს. აუ რა გქონია რომ გეგმის გარეშე გამოვიდოდი? ესე იგი შევნაწახვი და ჩემზე წინ გამასწრო. იმ ბიჭს რომ მიუახლოვდები, უკან გამომძახებ, გაიგე? ჩემზე რამეს თუ კითხავ, ძალიან კაი რაღაცები უპასუხე. მე რომ მოგიახლოვდები, თვითონ შემთხვევით წავიქცევი ბარდიულზე და ეგ ბიჭი ამაყენებს, შენ არ მომეკარო. აბა ვიკი წავიდი. მიდი. თეკლა აქეთ ვარ. ჩემი დაქალია. ზოგადად ჩემზე კარგად დარბის, მაგრამ ეხლა კინჭი ჩავარდა ბოტაში და მაგიტო ვეღარ დამეწია. თორე ისე ჩემზე კარგად დარბის. აუ წაიქცა. თეკლა ადექი. თეკლა. თავია დარტყმული. გათიშულია მოდი მომეხმარი.